1 ივნის დიდ საკონცერტო დარბაზში ემინ აგალაროვის სოლო კონცერტი გაიმართა. მომღერალი ქალაქ ბაქოში დაიბადა, თუმცა მისი კარიერა აქტიურად უკავშირდება რუსეთს. მისი სიმღერისადმი ინტერესი ამერიკაში უმაღლესი სკოლიდან იწყება. უმაღლესი სკოლის დამთავრების შემდეგ კი რუსეთში დაბრუნდა, სადაც კვლავ განაგრძო მუსიკალური კარიერა. ემინის პირველი სინგლი ალბომის The After Thunder, შემდეგ სიმღერა Baby Get Higher იყო. ემინის ერთ-ერთი პოპულარული დუეტი Yesli Tiri Adamaris, რომელიც ის რუსეთში მოღვაწე ქართველ მომღერალთან ქეთა თოფურიასთან ერთად ასრულებს. გარდა ამისა, გეტყვით იმასაც, რომ ემინს ერთ-ერთი სიმღერა ცნობილმა მომღერალმა გრეგორი ლეფსმა აჩუქა, რომელიც მომღერალმა კონცერტზე შეასრულა. აგალაროვისთვის საქართველოში ეს ვიზიტი პირველია, კონცერტის დაწყებამდე კი მას ფილარმონიის ჰოლში გულშემატკივრები შეხვდნენ, სადაც მან ქართული ნაციონალური ცეკვაც იხილა. ეს ჩემი პირველი ვიზიტია საქართველოში. აქ ძალიან თბილად, ღიმილით და პოზიტიურად დამხვდნენ. მე ეს ყველაფერი მახარებს და ამისთვის დიდ მადლობას გიხდით. მომავალში ფესტივალის ჩატარებას გვეგმავ, რომელიც ბაქოში 26 ივნისიდან 19 ივლისამდე გაიმართება. იქ კი მთელ საქართველოს გეპატიჟებით. ჩემი აზრით, ამ ზაფხულს ეს ყველაზე დიდი მოვლენა იქნება და ძალიან მიხარია, რომ ჩემს სამშობლოში ფესტივალის ორგანიზატორი მე ვარ. იმედი მაქვს, რომ ისევ ჩამოვალ საქართველოში, ოღონდ ამჯერად არა კონცერტის გასამართად, არამედ უბრალოდ დასათვალიერებლად, რადგან კონცერტის დროს არ გამომდის ქვეყნის კარგად გაცნობა, რადგან კონცერტის შემდეგ მაშინვე სასტუმროში მივდივარ ხოლმე. კონცერტზე ჩვენთვის ცნობადი სახეებიც ვიხილეთ, რომლებიც თავიანთ შეხედულებებს ჩვენი კამერების წინ ხვებიან. რამდენადაც ვიცი, პიროვნებას ძალიან კარგი ადამიანია თვითონ, პიროვნულად. რაც შეეხება მის რეპერტუარს, ძალიან ისეთი სახალისო და სასიამოვნო რეპერტუარი აქვს და გარკვეული სიმღერა, რამოდენიმე ჩემთვის ჰიტათაც არის მისი სიმღერა. აქედან გამომდინარე, ძალიან გამიხარდა მისი სტუმრობა თბილისში და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კომპანია MaxProms ესეთი კარგი საღამოს ორგანიზებისთვის. ძალიან ასიამოვნები ვართ კონცერტი, ძალიან კარგი საღამო იყო. თვითონ ემინი არის ფოლოვერი ვარ ინსტაგრამზე და ძალიან დადებითი პიროვნება და შესრულებაც საკმაოდ კარგი იყო. ძალიან კმაყოფილები ვართ. შეგახსენებთ, რომ აზერბაიჯანელი მომღერლის ემინ აგალაროვის სოლო კონცერტი 1 ივნისს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ანშლაგით გაიმართა. მომღერლისთვის კი ეს ვიზიტი საქართველოში პირველი იყო.